მაგრამ დილის საუბრებით დღეს ვილაპარაკებთ საქართველოს მთავრობის გუშინდელ განცხადებაზე, რომელშიც ის ეკონომიკურ მდგომარეობასაც აფასებს და წინსვლის ხელშემწყობ სავარაუდო ნაბიჯებსაც ასახელებს. მართალია, ეს ზოგადი განცხადება იყო და უფრო დეტალურს დაპირდა მთავრობა მოსახლეობას, რომ უახლოეს მომავალში იტყვის თავის უფრო კონკრეტულ გეგმებზე იმისა, თუ როგორ აპირებს შეუწყოს ხელი ეკონომიკის განვითარებას და ცენტრალურ საკითხად გუშინდელ განცხადებაში ლარის კურსის დასტაბილურება გამყარება სახელდებოდა. დღეს ჩვენი სტუმარია გიორგი მჟავანაძე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის საერთაშორისო ეკონომიკური სკოლის კვლევითი ინსტიტუტის კვლევარი. ბატონო გიორგი, მოგესალმებით. გამარჯობათ ნინო, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები სმენელს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ მობრძანებისთვის. სმენელთა ნაწილს სავარაუდოდ კიდეც შეიძლება მობეზრდა ამ თემაზე საუბარი, თუმცა ჩვენ ამას კვლავ და კვლავ გავაგრძელებთ, ვიდრე იქნება პრობლემები და არა მხოლოდ რა თქმა უნდა წინსვლაზეც ვილაპარაკებთ, როცა ასეთი არის და თუ კი არის დღესაც ვიტყვით. და პირველი ჩემი შეკითხვა ასეთ იქნება, ვინაიდან ბოლო პერიოდის ყველაზე ესე ვთქვათ აქტუალური პოპულარული თემა ეს არის ლარის კურსი, გაცვლითი კურსი ამერიკულ დოლართან მიმართებით და ამაზე დამყარებულია ყველა განცხადება, ყველა შეფასება, იქნება ეს ხელისუფლების, ოპოზიციისა თუ ექსპერტების. პირველი ჩემი კითხვა ასეთ იქნება, თქვენ თვლით თუ არა, რომ ცენტრალური საკითხი დღეს საქართველოს ეკონომიკაში არის ლარის გაცვლითი კურსი? მადლობა ამ შეკითხვისთვის. მე ნამდვილად არ ვთვლი, რომ პირველი საკითხი მოსაგვარებელი დღევანდელი ხელისუფლების არის ლარის კურსი. ლარის კურსი არის სიმპტომი და შედეგი იმ ეკონომიკური პროცესების, რომელიც ქვეყანაში მიმდინარეობს და მიმდინარეობს არამხოლოდ ქვეყნის შიგნით, არამედ საზღვარგარეთ. ანუ ლარის კურსი მეტწილად მაინც მე არ დავაბრალებდი ამას მთავრობის და ეროვნული ბანკის მოქმედებას. მე უფრო დიდ ნაწილს ლარის კურსის გაუფასურების ვარდნის დოლართან მიმართებაში არის გამოწვეული ჩემი აზრით გარე შოკით საერთაშორისო ბაზრებზე. ლარის კურსის გაუფასურება, მნიშვნელოვანი გაუფასურება დაიწყო, თუ გვახსოვს, 2015 წლის ბოლო თვეებში და ეს დრო დაემთხვა კრიზისის დაწყებას რუსეთში, ეკონომიკურ სანქციების გამოყენებას ამერიკის შეერთებული შტატების და ევროკავშირის მიერ რუსეთის წინააღმდეგ, ასევე იყო ფისკალური კრიზისი საბერძნეთში, მნიშვნელოვნად შემცირდა ნავთობის ფასები, რამაც დამატებითი ზიანი მიაყენა რუსეთის ეკონომიკას და ასევე ჩვენ მეზობელ და აზერბაიჯანის ეკონომიკას. ამიტომ რეგიონში ერთობლივი მოთხოვნა ძალიან შემცირდა ეკონომიკური აქტივობა, რამაც ჩვენზე დიდი ზეგავლენა იქონია, პირველ რიგში ფულადი გზავნილების და ექსპორტის არხით. დიახ, ასე იყო 2014 წლის მეორე ნახევარში, ორ ლარს როცა აცდა, ესე ვთქვათ, ფასი დოლარის ლარში, აცდა, შემდეგ იყო აღმასვლა, უფრო სწორად ლარის დაღმასვლა და იყო შემდეგ მცირე დიდ გამყარება, დასტაბილურდა სიტუაცია და შემდეგ ისევ ბოლო პერიოდში ისევ სახეზე გვაქვს კვლავ ლარის კურსის ვარდნა დოლართან მიმართებით. რამაც რა თქვენი აზრით რატომ გახდა ეს მსჯელობის ცენტრალური საგანი? იმის გამო, რომ ბევრს შეეხო, ბევრი დააზარალა ამან საქართველოში, თუ ეს ვინმეს გადაწყვეტილება იყო ასეთი? ბოლო დროს, ანუ აქტიური საუბრები მიმდინარეობს ლარზე, გულისხმობ ბოლოდროინდელ გაუფასურებას, რომელიც დაიწყო სექტემბრის ბოლოს. ეს ტალღა ახალი ტალღა წამოვიდა, იმიტომ რომ 2016 წლის ივნისში ლარი მნიშვნელოვნად გამყარდა, ესეც უნდა აღვნიშნოთ, და ლარის კურსი დოლართან მიმართებით დავიდა დაახლოებით, თუ არ ვცდები, 2014-2015 ნიშნულზე მოდიოდა 1 დოლარზე ლარი, ხო? ამ დროს ეროვნული ბანკი გამოდიოდა და ამბობდა, რომ ეს გამყარება არის უფრო სპეკულაციური და არის მოკლევადიანი და ეროვნული ბანკი ამ დროს პირიქით ყიდულობდა დოლარებს, რომ დოლარზე მოთხოვნა გაეზარდა და ლარის ძალიან დიდი გამყარება არ გამოეწვია, მაგრამ მაშინაც ეროვნული ბანკი ძალიან დიდი წახის ქვეშ იყო, როგორც პოლიტიკოსების, ასევე ექსპერტების მხრიდან და ამბობდნენ, რომ ეროვნული ბანკი ხელოვნურად უშლის ხელს
ლარის გამყარებას. არამედ ეროვნული ბანკი ჩემი აზრით ახორციელებდა სწორ პოლიტიკას და შემდგომ ნახეთ, რომ ლარი ისევ გაუფასურდა, ანუ ის იყო მოკლევადიანი მოვლენა ბაზარზე და მოკლევადიანი რკლებების დროს ეროვნული ბანკი ყოველთვის ერევა ლარის კურსის ასე ვთქვათ დასტაბილურებაში და ახდენს მის თანდათანობით ზრდას ან თანდათანობით შემცირებას. ანუ ეროვნული ბანკის ძირითადი მისია და მიზანი ჩემი აზრით კურსთან მიმართებაში არის ის, რომ არ ლარის ცვლილება, რომელიც აუცილებელი იქნება ნებისმიერ დროს, აუცილებელი კი არა და გარდაუვალი იქნება, რადგან ჩვენ გვაქვს ზურავი გაცვლითი კურსი, ლარი ნებისმიერ ფაქტორზე, რომელიც ბაზარზე ხდება, ან იქნება შიდა ბაზარი ან გარე ბაზარი, ახდენს ესე გავლენას ან გამყარების ან გაუფასურების მხრივ. და ეროვნული ბანკის მისია არის, რომ ეს ცვლილებები, რკვევები იყოს შეარბილოს. ხო, ზომიერი იყოს. სპეკულაციური იყო ბრძანეთ თქვენ, რა გაძლევთ ამის თქმის საფუძველს, განმარტე ჯერ რას ნიშნავს სპეკულაციური? ანუ სპეკულაციური არის კურსის რკვევა, როდესაც ის არ არის გამოწვეული მაკროეკონომიკური მაჩვენებლებით, რომელიც არის, ანუ ძირითადი მაკროეკონომიკური მაჩვენებელი ვთქვათ ჯერ რა არის, რომელიც მოქმედებს ლარზე. ეს არის ექსპორტ-იმპორტის შეფარდება, ეს არის ფულადი გზავნილები და ერთ-ერთი ინვესტიციები, და ყველაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის უცხოური ინვესტიციები. ამ სამ წყაროს შემოაქვს დოლარი, უცხოური ვალუტა საქართველოში, და იმპორტი არის ძირითადი წყარო, რომლითაც უცხოური ვალუტა გადის. თუ დავაკვირდებით 2016 წლის მეორე კვარტალს, როდესაც მოხდა ლარის გამყარება, არ იყო არც ექსპორტის ზრდა, ექსპორტი შემცირებული იყო, იმპორტში არ იყო დიდი ცვლილებები 2015 წელთან შედარებით, მცირედით იყო გაზრდილი პირდაპირ უცხოური ინვესტიციები და მეტწილად ამან გამოიწვია ლარის გაზრდა, მაგრამ ეროვნული ბანკი ერეოდა, რადგანაც სპეკულაცია არის, როდესაც მაგალითად არასწორ მოლოდინებს ფნი მოსახლეობაში, მთავრობის ძალიან ბევრი წარმოადგენელი გამოდიოდა ამ დროს და ამბობდა, რომ ლარის კურსი აუცილებლად გამყარდება, და ამასაც ემხრობოდნენ ექსპერტები, რამაც ოდნავ ზედმეტი გამყარება გამოიწვია ლარის. ანუ მაგ დროს ლარის გამყარება იყო იმაზე მეტი, ვიდრე ამას განახობდა მაკროეკონომიკური მაჩვენებელი. მაგრამ ოდნავ, თქვით, ხო, სპეკულაცია ვერ გამოიწვევდა რაღაცა ძირეულ, თქვა, ტენდენციის ძირეული ცვლა არა, კი ბატონო. ერთი მსმენელი უკვე ყავს ხაზზე, დილამ შვიდობის ეთერში ხართ, გისმენთ, გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა, გისმენთ. ისალები თქვენს თემასთან. გამარჯობა. მე კითხვა მაქვს, როგორც ხმაში ეთყობა ახალგაზრდა, ეხლა ეს არის შეთქმულა. ხო, ეკონომისტი რო. შეიძლება უსვამთ ხას ასაკს ჩვენი მსმენ სტუმრების. თუმცა მაინტერესებს მისი აზრი. დიახ, რომ. დიახ, გისმენთ. ისახიან, რომ ეს იყო არჩევნების ბრალი, იმიტომ რომ ბევრი ფული გამოუშვა ხელისუფლებამ საარჩევნო კამპანიის დროს და პლუს ამას კიდე ლარის კურსი უკავს რეფინანსირების სიტუაცია, როდესაც ხელისუფლება პროექტებში დებს მოგებულ პროექტებში ბიზნესმენებს აძლევს ლარს, და ეკიდან გამომდინარე ბიზნესმენები ვალდებულები არიან, რომ ამ ლარის მეშვეობით იყიდონ დოლარი, რამე თუ პროდუქცია უნდა შემოტანონ საზოგადოებრივ, მიუხედავად იმისა, რომ ეხლა იზრდება გადასახადები და თავისთავად ცხადია, რომ ის ინვესტორები, ვისაც აქვს ხელში გაზი, ელექტროენერგია, ბენზინი და ფარმაცევტია, დიდი რაოდენობით გაეტანიან ყოველთვის დოლარებს საზოგადოებრივ თავიანთ ქვეყნებში. მე მაინტერესებს, თუ 25 წელიწადია ჩვენ ამ ლარს გაგვიშროს ისხლი თუ კუპონმა, რატომ არ შეიძლება ერთი ბეწვი სახელმწიფო ვარ? ჩვენი არაფერი გვაქვს, ექსპერიმენტის სახით ხო ვართ, ექსპერიმენტის სახელმწიფო გადავიდეთ დოლარის კურსზე, სახელმწიფო მაიღოს იმ 10 მილიარდის დოლარი და ის გაუშვას ქსელში, და ეს უკვე ლარი ხოლმე გახადოს, რომ არ მოხდეს საგადასახადო ფუნქციად მსხვილი ბიზნესმენებისთვის, ის ვინც მრავალ 100,000-იან და მილიონენ გადასახადს იხდის, მხოლოდ იმათმა იყიდონ ხოლმე ლარი და შეაბროს ლარის მეშვეობით გადაიხადონ გადასახადი სახელმწიფო საზოგადოებრივ, თუ ის არ მოხდეს ის ლარი ბრუნვაში იყოს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ხო ამბობთ სუნთქებს, იმიტომ რომ თუ პროდუქცია გაძლიერდება დოლარზე, მაგალითად 100%-ით, ის ბიზნესმენი 10%-ით გაგვიძლიერებს, არა 15%-ით, იმიტომ რომ იმან ჩვენ უნდა მოხვიდოს ლარზე, მე რომ უნდა წავდეს იმ ლარზე, უნდა იყიდოს კიდე დოლარი, რომ ისევ ჩამოიწოს პროდუქცია. გასაგებია. შეიძლება ამის აკეთება რა არის ამაში მიუღებელი. გმადლობთ. ფატიზმი უკვე ეროვნული
პატრიოტული ბრძოლებიდან გამომდინარე. გმადლობ ძარისთვის, მსგავსი კითხვა მსმენელმა სხვა ექსპერტანაცაც ბრძანეთ უპასუხეთ. დიდი მადლობა კითხვისთვის, დავიწყებ თავიდან, რაც შეეხებოდა არჩევნებს. არჩევნები რომ ხარჯი იყო ეს მასობრივად კი ბატონო არ ხარჯი არჩევნების დროს არ ჩანს სახელმწიფო ბიუჯეტში, როდესაც ჩვენ უყურებთ ფინანსთა მინისტროს საიტზე არსებულ სტატისტიკას, სადაც არის სახელმწიფო ხარჯების სტატისტიკა. სახელმწიფო ხარჯები არ არის მნიშვნელოვნად გაზრდილი არჩევნების წინა პერიოდში და არჩევნების დროს. ანუ იმის მიხედვით თუ რაც იყო ბიუჯეტში დაგეგმილი, დაიხარჯა ზუსტად იმდენი, არც იმდენი, ასე ვთქვათ, 96% გაწერილი ხარჯების არის გახარჯული თავრობის მიერ, მაგრამ აქ არ ჩანს თვითონ პარტიების ხარჯები არ ჩანს, კი ბატონო. ამიტომ ამან შეიძლება და იმოქმედებდა ჩემი აზრით და ასევე წინასაარჩევნო პერიოდი ყოველთვის არის გარკვეულ მოლოდინები, ანუ გაურკვევლობა არის მოლოდინებში ინვესტორები, ანუ ინვესტორების მხრიდან და ამიტომ ეს ყოველთვის იწვევს ასე ვთქვათ ლარის გაუფასურებას და ნებისმიერი ვალუტის გაუფასურებას, არ აქვს მნიშვნელობა ქვეყანას. დიახ. ამერიკის შეერთებულ შტატებშიც არჩევნები ჩატარდა და შევხედათ, რომ დოლარის მერყეობა და ასევე სააქციო ბაზრებზე მერყეობა აქციების ფასის ძალიან მაღალი იყო. კი, ანუ ეთახლებს. ისე გამომიდა, რომ შედეგმა განაპირობა, დასრულებამ უფრო განაპირობა ესეთი ეფექტი, ვიდრე კი ბატონო, და მაგრამ მინდა ახსენო აღნიშნო, რომ დასრულების შემდგომ დოლარი რაოდენ გასაკვირი არ უნდა იყოს, პირიქით გამკარდა და მაქსიმალურ ნიშნულს მიაღწია დოლარის ინდექსმა მსოფლიოში. ეს იმით იყო გამოწვეული, რომ დონალდ ტრამპმა ასე ვთქვათ შეამსუბუქა თავისი რადიკალური პოლიტიკური ხედვები და პირველივე გამოსვლებში კი ბატონო შედარებით უფრო ნაკლებ აგრესიულად ილაპარაკა. მეორე კითხვა იყო რეფინანსირების სესხებთან დაკავშირებით. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ რეფინანსირების სესხებს არ გასცემს თავრობა, რეფინანსირების სესხებს გასცემს ეროვნული ბანკი და ეროვნული ბანკი გასცემს შვიდლიან რეფინანსირების სესხებს კომერციულ ბანკებზე ლიკვიდობის სამართავად. ანუ კომერციულ ბანკებს ბოლო დროს, სექტემბრიდან დაწყებული და ეს დაემთხვა ამ გაუფასურებას, აქვთ გაზრდილი მოთხოვნა ლიკვიდობაზე, ანუ ლიკვიდობის ნაკლებობას განიცდიან და ეს ჩემი აზრით არის გამოწვეული იმით, რომ არასაკმარისი ლარი აქვთ მოზიდული დეპოზიტების სახით და მათ, ანუ ეროვნული ბანკის რეგულაცია არის, რომ რატომ ვერ ახერხებენ თვითონ მოზიდვას ბანკები? თვითონ მოზიდვას მიხედონ საქმეს. კი ბატონო, რადგანაც ანუ დეპოზიტების ბოლო თვეებში ჩადებულ ბანკში, ჩად ბანკებში ჩადებული დეპოზიტების 80-85% არის დოლარში, რადგანაც მოსახლეობას ისევ და ისევ არ აქვს ნდობა ლარის მიმართ, ამიტომ და რეჟიმიც განსხვავებულია დოლარისა და ლარის დეპოზიტების, ხომ, ბანკების ხრიდან დაცებული რაც არის. მიმზიდველი რომ იყოს, თქვათ. ვიტყოდო ამ თემაზეც ვილაპარაკებთ ჩვენ. ახლა უკვე ხელისუფლება ლაპარაკობს იმაზე, რომ და სხვანაირად აბა როგორ უნდა მოახერხოს თუ არა ბანკებზე ზეწოლით, რომ დოლარიზაცია შეამციროს. ამაზე ცოტა მოგვიანებთ. სხვადასხვა, ანუ დეპოზიტების მიმზიდველობის კუთხით, ანუ დოლარზე და ევროზე ბევრად უფრო ნაკლები არის საპროცენტო განაკვეთი ვიდრე ლარზე, მაგრამ ეთყობა არასაკმარისად ეკონომიკა, ხო? კი, მაგრამ ნდობის ფაქტორი, ანუ ნდობის ფაქტორს ვერ წონის ეს პროცენტი მოერეოდა ნდობის ფაქტორს, ხო? კი ბატონო. და თავარია დოლარიზაციას თუ შევეხებით, ძალიან მაღალია. ცოტა მოგვენებით სმენელისთვის პასუხი დავასრულოთ, გადავიდეთ დოლარზე. დოლარზე, ან თან სმენელმაც თქვა, რომ დოლარზე მთლიანად გადასვლა არ უნდა და არა. სხვილი გადამხდელებისთვის არა. სხვილი გადამხდელებისთვის არა და მინდა ის თქვა, რომ დოლარზე გადასვლა და ასეთი ექსპერიმენტის ჩატარება, სადაც დოლარი იქნება სატრანზაქციო, ყველა ტრანზაქციაში გამოსაგანებელი და ხელფასები იქნება დოლარებში, ეს არის ჩემი აზრით არაგამართლებული და ასეთი ექსპერიმენტი ჩატარება არ შეიძლება, რადგანაც ლარის გაუფასურება, ანუ ეროვნული ვალუტა, როდესაც გაქვს და ეს არის განპირობებული პატრიოტული ცნობებით, ეროვნული ვალუტა და მისი მერკეობა ახთენს გარე შოკებისადმი ადაპტირებას ეკონომიკის. ანუ მე კვლევა მაქვს ჩატარებული, სადაც ვადარებდი ჩვენს გაუფასურებას, ლარის გაუფასურებას და სომხური დრამის გაუფასურებას 2014-2015 წლებში. და მთავარი დასკვნა იყო ის, რომ კი, სომხური დრამი გაუფასურდა დაახლოებით 14%, ჩვენ გაუფასურდით 25-28%. ანუ გაუფასურება ორჯერ უფრო დიდი იყო ჩვენთან. მაგრამ რა იყო შედეგი?
შედეგი იყო ის, რომ ეკონომიკური ზრდა მათ ჰქონდათ უფრო ნაკლები, ხელფასები, რეალური შემოსავლები მათ შეუმცირდათ, შემცირდა მოხმარება და შედეგს ხედავთ უფრო უარესი შედეგი არის დღეს. ეკონომიკური ზრდა სომხეთში არის უარყოფითი. მინუს 2% იყო მეორე კვარტალში თუ არ ვწუწები, ჩვენთან დადებითი არის, მართალი არის, ძალიან დაბალი ტემპი არის. 2.9-2.6 მეათე პროცენტი. რადგან ასეთ შედარებაზე გადახვით, რამ გამოიწვია მაშინ ეს? რამ გამოიწვია? პრობლემები ხომ განსხვავებული იქნებოდა. კი. თუმცა ამ შემთხვევაში პრობლემები მცირედით იყო განსხვავებული, რადგანაც სომხეთი და საქართველო, ანუ ერთ რეგიონში ვართ, მეზობლები ვართ და რეგიონში კი. გარე შოკებს ერთნაირებს განვიცით. მაგრამ იყო ორი განსხვავება, რატომ გაუფასურდა ჯერ სომხური დრამი ნაკლებად, ვიდრე ანუ რატომ მოყავთ ეს მაგალითი, რამე დაინახეთ, რამე გვასწავლა ამან? კი, გვასწავლა რომ ეროვნული ბანკი სომხეთის ძალიან კაცრი ეროვნული ბანკმა გაახორციელა ძალიან კაცრი მონეტარული პოლიტიკა, ძალიან გაზარდა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი. თუ არ ვცდები, 8.5-დან ავიდა 21%-ზე ერთ დღეში. როდესაც ჩვენი ეროვნული ბანკი თანდათანობით თვემდე ზრდიდა 0.5%-ით. ანუ ჩვენთან იყო შემთხვევა, რომ არც ცვლიდა. არც გაზრდიდა. კი ბატონო. ჩვენთან გაიზარდა 4-დან 8%-ამდე. ეს მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი, ანუ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი არის ის პროცენტი, რომლითაც ეროვნული ბანკი ფულს ასესხებს კომერციულ ბანკებს და ის მოქმედებს სხვა საპროცენტო განაკვეთებს. რაც უფრო მაღალი არის საპროცენტო განაკვეთი, უფრო ძვირი არის ფული, ფულის ფლობა და ფულის შესხება. და ეს ამცირებს ეკონომიკურ აქტივობას, მაგრამ ამავდროულად ის ამცირებს ეროვნული ვალუტის მასას ქვეყანაში, შესაბამისად ეროვნული ვალუტის მასა, ანუ რა ჩვენ შემთხვევაში ლარის რაოდენობა და სომხეთ შემთხვევაში დრამის რაოდენობა მცირდება დოლართან მიმართების. შესაბამისად, როდესაც ეროვნული ვალუტის მასა მცირდება დოლართან მიმართების, ეროვნული ვალუტა ხარდება. კი. და ამან იმოქმედა სომხეთში, ანუ მოქმედებაში გულისხმობ იმას, რომ არის დრამის გაუფასურება შეჩერდა. როდესაც ჩვენთან ის ლარის გაუფასურება გაგრძელდა, ხომ? მაგრამ ზუსტად ამ კაც მონეტარულ პოლიტიკას ჰქონდა ის უარყოფითი ეფექტები, რომ შემცირდა ინვესტიციები, შემცირდა მოხმარება და შემცირდა იმპორტი სომხეთში. და აქტივობა შემცირდა. ეკონომიკური აქტივობა შემცირდა და ამან უფრო დიდი ზეგავლენა, უარყოფითი ზეგავლენა მოახდინა 2016 წელს, ვიდრე 2015 წელს. ანუ დროითი ლაგის შემდგომ ეს ეკონომიკური ზეგავლენა იყო უფრო დიდი ვიდრე 2015 წელს. და თუ შევადარებთ სხვა ქვეყნებს, ანუ შევადაროთ ლარის კურსი აზერბაიჯანულ მანათს. აზერბაიჯანულ მანათთან ჩვენ ვართ გამყარებული. თურქულ ლირასთანაც გვაქვს გამყარება, რუსულ რუბლთანაც ოდნავ გამყარებული ვართ, მაგრამ თუ ჩავთვლით სექტემბრის შემდგომ, რუსულ რუბლთანაც ვართ გამყარებული, ან 0%-ზე არის. მოკლედ რომ ვთქვა, ჩვენ მეზობელ ქვეყნებში ჩვენი კურსი იმათი კურსის მიმართ არის სტაბილური. ანუ ძირითადი გაუფასურება მოხდა დოლარის მიმართ და ნეგატიური ეფექტი, მთავარ ნეგატიური ეფექტი საქართველოს ეკონომიკაში დოლარი არის აქტუალური და არა ვთქვათ, ამიტომ ეს მაინც უფრო მნიშვნელოვანია, ხო? კი ბატონო, ანუ ნეგატიური ეფექტი, ხო, რა შეიძლება ყოფილიყო და რა იყო? წუთი დაგვრჩა ახალ ამბებამდე, მე კიდე მეტი დრო გვექნება. ბრძანეთ ის თქმასაც მოასწრებთ. ძირითადი უარყოფითი ეფექტი უნდა ყოფილიყო იმ ადამიანებზე, ვისაც სესხლი ჰქონდა აღებული დოლარში და მეტი ლარის გადახდა უწევთ ახლა დოლარის სესხლის გასასტუმრებლად. ასევე იმ ადამიანების, იმ ბიზნესებისთვის და მთავრობისთვისაც ნეგატიური ეფექტი იყო, რადგანაც საქართველოს მთლიანი საგარეო ვალი არის ძალიან დიდი, როგორც კერძო სექტორის, ასევე მთავრობის სექტორის. და ეს ვალები, რომელიც იყო აღებული დოლარში, მისი გადახდა ლარით ხდება უფრო რთული. ანუ ძირითადი ნეგატიური ეფექტი იყო ამ კატეგორიაზე და მეორე იყო საშიშროება ფასების ზრდის, რადგანაც ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი მოხმარების ძალიან დიდი ნაწილი მოდის იმპორტზე და თუ დოლარი, ასე ვთქვათ, იზრდება ლართან მიმართებით, იმპორტი უფრო უძვირდება ხალხს. მაგრამ მეორე ფაქტორი იყო ის, რომ საერთაშორისო ბაზრებზე ყველა საქონლის, ძირითადად ყველა საქონლის ფასი შემცირდა და ამან მოახდინა ნივილირება ამ ლარის გაუფასურების. თუმცა მაინც გაიზარდა რაღაცების ფასები. კი ბატონო. ანუ ლარის გაუფასურების ერთ-ერთი საშიშროება იყო ფასების ზრდა, სამოქალაქო ფასების ინდექსს გულისხმობ საქართველოში, რაც ეროვნული ბანკის პოლიტიკის გატარებასთან ერთად ხელი შეუწყო ფასების
მნიშვნელოვნად რომ არ გაზრდილიყო ფასები, ხელი ამას ხელი ამას ხელი შეუწყო მსოფლიო ბაზრებზე მიმდინარე მოვლენება და ეს იყო ნავთობის ფასის შემცირება და სხვა საქონელზე ფასის შემცირება. თუ დავაკვირდებით სამხედრო ფასების ინდექსს, ოქტომბერში დეფლაციაც კი დაფიქსირდა ჩვენს ქვეყანაში, ანუ ფასების შემცირება წლიდან წლამდე მოხდა. ეს იყო არამნიშვნელოვანი, მაგრამ მაინც აღსანიშნავია და დეფლაცია ზოგადად კი ამას აღნიშნავს, განსაკუთრებით ხშირად ხელისუფლება აღნიშნავს, მაგრამ ნათქვამი არის იმაზე, რომ საქსტატის ინფორმაციაში, რომ ფასები გაიზარდა სურსათსა და ალკოჰოლო სასმელებზე, ჯანმრთელობის დაცვაზე, ტანსაცმელსა და ფეხსაცმელზე. და თუ კი ვთქვათ შემცირდა ფასები, დავუშვათ ტრანსპორტში, ძირითადად იგულისხმება არის ნავთობი, ან ბენზინის ფასი, საწვავის ფასი და გაზის ფასი. ავეჯსა და საოჯახო ნივთებზე შემცირდა. და ანუ რისი თქმა მინდა, ის რაც ახდენს საშუალო მოქალაქის ყოველთვიურ ხარჯზე ზეგავლენას, ის სწორედაც რომ გაზრდილია, არა? აქ არ დაგეთახმებით, რადგანაც ანუ ეს არის სამოხმარებლო ფასების ინდექსი და ეს კალათა საქონლის კატეგორიების, რომელიც არის მასში წარმოდგენილი, არის გაკეთებული იმის მიხედვით, თუ რა არის საშუალო მოხმარება საშუალო ადამიანის საქართველოში. ანუ შერჩეულია ისეთი საქონელი, რომელიც რიგითი ქართველი მოიხმარს თვის განმავლობაში და მხოლოდ იმ სასაქონლო კალათის ფასების ცვლილება არის გამოანგარიშებული. რიგითი ქართველი არ ყიდულობს მაგალითად ავეჯს ყოველთვე. არის რის თქმა მინდა, რიგითი როგორ ანუ აქ სხვა კუთხით შემიძლია ვიტახი რა, რაც ყველაზე პრიორიტეტული და გარდაუვალი ხარჯია, უფრო სწორად ასე ვიტყვი, თორემ როგორც კი საშუალება მოეცემა, ყველა ციყიდის რატომაც არა. უპირატესი ხარჯი რაზეც არის, იმაზე ფასები გაზრდილია. მაინც შემეშალა? არა. არა, ამ შემთხვევაში თუ აქცენტს გავაკეთებთ მოსახლეობის ყველაზე ღარიბ ფენაზე და ასე ვთქვათ, შემოსავლის დაბალი შემოსავლის მქონე ადამიანებზე, რომლის ძირითადი მოხმარების საგანი არის სურსათი, სწორედ და ალკოჰოლის სასმელები, ხედავთ რომ არის ზრდა, მაგრამ ასე ხედავთ რომ ეს ზრდა არის ძალიან არამნიშვნელოვანი, აი თვიდან თვემდე 1%-ზე დაბალი არის და წლიურ ჭრილშიც 2%-ზე დაბალი არის. მაგრამ შემოსავალი არის ზრდება ამის პარალელურად. ეს არის პრობლემა. თუ საქართველოს სტატისტიკის ეროვნულ სამსახურს დაუჯერებთ, შემოსავალიც გაზრდილი არის პირველ ორ კვარტალში და შემოსავლის ზრდა იყო 1.5%-ი კვარტლების მიხედვით. რაც არის რეალური შემოსავალი და არა ნომინალური შემოსავალი ლარში. ანუ იმ ადამიანების ხელფასები, ვინც არის დასაქმებული, რეალურად გაიზარდა. სამწუხაროდ ეს არ მოიცავს იმ ადამიანების შემოსავლებს, ვინც არის თვით დასაქმებული, მაგათ ხელფასებზე ვერაფერს ვერ ვიტყვით. კარგი, ჯერ ვილაპარაკებთ გამოცხადებულ ფაქტორებზე, რომელმაც გამოიწვია ლარის გაუპასურება ხელისუფლების აზრით. პირველი მიზეზი მეზობელ სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში ადგილობრივი ვალუტების მნიშვნელოვანი დევალვაცია. ამას არ დავეთანხმები, ან დავეთანხმები ნაწილობრივ, რადგანაც ჩვენს მეზობელ ქვეყნებში მოხდა ზუსტად ის, რაც მოხდა საქართველოში და მეზობელ ქვეყნებში ვალუტების გაუფასურება არ იყო მიზეზი საქართველოში ვალუტების გაუფასურების. ვალუტის გაუფასურების, ან ლარის გაუფასურების, მთავარი მიზეზი იყო გარე შოკი, რომელიც მოხდა რეგიონში, რომელზეც ვილაპარაკე პირველ გადაცემის პირველ ნაწილში. მეორე, თუმცა მეზობელი ქვეყნების ამბავი თქვენ გამოიყენეთ შედარებისთვის. შედარების გამოიყენეთ. კი, ანუ ჩვენთანაც გაუფასურდა ეროვნული ვალუტა და მეზობელ ქვეყნებში. ბოლო თვეების განმავლობაში იმპორტიდან გამომდინარე გაზრდილის სავალუტო გადინებები. აქ კატეგორიულად არ დავეთანხმები ჩვენს მთავრობას, რადგანაც თუ დავაკვირდებით სტატისტიკას, იმპორტი არ არის გაზრდილი და პირიქით ანუ ან ნულის ტოლია პროცენტული ცვლილება წლიდან წლამდე, ან ოდნავ უარყოფითი არის. ანუ ისეთი ცვლა იმპორტში არანაირი არ ყოფილა, რომ ამას გამოეწვია დამატებითი წნეხი ლარზე და ვიმედოვნებ, რომ ხელისუფლების წევრები არ ანგარიშობენ იმპორტში ცეჰეპატიტის დონაციებს, რომელიც არის წარმოდგენილი იმპორტის სტატისტიკაში, მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ ეს არ უნდა არანაირ ზეგავლენას არ ახდენს ლარის კურზე, რადგანაც ეს არის დონაცია. ანუ ამ წამლებს შიგნით აღარ იყიდება, ამიტომ შიგნით არ იყიდება, ეს არის ამას ჩუქნია და ანუ ლარს არ ვახურდავებთ დოლარში, რომ დოლარი გავიდეს საგორგარეთ ამის შესაძენად. და ამის გათვალისწინებით იმპორტი მნიშვნელოვნად გაზრდილი არ არის.
ლარის კურსთან მიმართებაში ნეგატიური მოლოდინების შექმნა, რასაც სამწუხაროდ ხელს უწყობს სხვადასხვა ჯგუფის მხრიდან თემის სპეკულაციის ფრთხილობა. თუ აქ აქცენტი არის გაკეთებული ექსპერტებზე და მკვლევარებზე, არ ამგონია დღეს ამ ეთერის განმავლობაში ჩემმა გამოთქულმა მოსაზრებებამ დიდი ზეგავლენა მოახდინოს მოლოდინების ფორმირებაზე ლარის კურთან. აი, ნახავთ რომ გავალთ, როგორი იქნება ცვლილება. ჩემი აზრით აქ თავი არის გამოვიდეს კომპეტენტური ადამიანი. პოლიტიკოსებზეც ალბათ, მარტო ექსპერტები არ იქნება ნაკულის. და აქცენტი მინდა გავაკეთო, რომ უნდა გამოვიდეს კომპეტენტური ადამიანი, ანუ თავრობის ეკონომიკური გუნდის წევრი და ის უნდა აკეთებდეს განცხადებას და როდესაც თავრობა აკეთებს განცხადებას, უმეტესწილად ისინი ყოველთვის საუბრობენ საშუალო ვადიან პერიოდზე, ესეც უნდა ვთქვა და შეიძლება მსმენელს, ანუ საშუალოვადიანი პერიოდი წმინდა ეკონომიკური თვალსაზრისით არის 1-დან 3 წლამდე. ამიტომ ლარის დასტაბილურება საშუალოვადიან პერიოდში, როდესაც თავრობა ამბობს ამ წინადადებას, არ გულისხმობს რომ ლარი დასტაბილურდება შემდეგ კვირაში, 1 თვის შემდეგ და შემდეგ. გვანდლობთ ამ განმარტებისთვის. კი არასდროს მიფიქრია ესეც დამეზუსტებინა საშუალოვადიანი პერიოდი, ვისაც როგორ უნდა ალბათ ისე იგებს. ოპტიმიზმის ხარისხით, დიახ. კარგით და ამიტომ როდესაც არ უნდა გამოვიდეს თავრობის წევრი და არ უნდა თქვას რომ თვის ბოლოს ლარი დავა 2.25. ამას ვერ ითქვის ვერავინ, ვერანაირი ბროკერი და არც ეროვნული ბანკის წარმომადგენელს შეუძლია ამის. თვის ბოლოს კარგით, მაგრამ იმავე საშუალოვადიან პერიოდზე თქმა შეუძლია? საშუალოვადიან პერიოდზე უფრო შეუძლია, რადგანაც ეს იყო გარე შოკი, ძირითადად იყო გამოწვეული გარე შოკი და ორი მთავარი მიზეზი მინდა დავამატო, შიდა მიზეზი, რომლის რისი დაბრალებაც შეიძლება ხელისუფლების. კარ ნახავთ? ხელისუფლებისთვის დაბრალება, ხო, მე მიფიქრა ახსნა. პირველი არის კონსტიტუციურ სასამართლოში არის ახლა საქმე ზედამხედველობის, ანუ ეროვნული ბანკის საზედამხედველო ფუნქციის გამო გამოყოფასთან დაკავშირებით ძალიან დიდი კრიტიკა მივიღეთ ამის გამო საერთაშორისო სავალუტო ფონდიდან და მეორე არის ესტონური მოდელი. გადასახადის თვითონ რეფორმა კარგი არის და საშუალოვადიან და გრძელვადიან პერიოდში ძალიან მოგებიანი იქნება, მაგრამ ჯერ არ არის შემუშავებული ის მექანიზმები, რითაც უნდა დავაბალანსოთ შემოსავლების შემცირება, რომელსაც გამოიწვევს ეს ეკონომიკური. რაც გულისხმობს მენას განმარტოთ, ეს არის რეინვესტირებული მოგების გათავისუფლება გადასახადისგან. კი, ანუ ბიზნესმენი, რომელიც მოგებას ჩადებს ბიზნესში, აღარ გადაიქცეს მოგების გადასახადს. შესაბამისად, ეს საშემოსავლო, ანუ გადასახადები დააგდება მთავრობას, ბიუჯეტს და IMF-ი ითხოვს, ანუ საერთაშორისო სავალუტო ფონდი ითხოვს მთავრობისგან, რომ წარუდგინოს კონკრეტული ნაბიჯები, რითაც ის დააბალანსებს ამ დანაკლის ბიუჯეტში და ეს დანაკლისი დაახლოებით არის 400-500 მილიონი ლარი. თავრობამ ჯერ კონკრეტული ნაბიჯები არ გადადგა ამ წუთას, ანუ ამ დღეებში მიმდინარეობს საერთაშორისო სავალუტო ფონდთან მოლაპარაკებები და ზოგადად ისინი ლაპარაკობენ ადმინისტრაციული ხარჯების შემცირებაზე, რასაც სრულად ვეთანხმები და ინფრასტრუქტურული ხარჯების ზრდაზე, ამასაც ვეთანხმები, ეს გამოიწვევს ეკონომიკური ზრდის ტემპის დაჩქარებას და ასევე ურჩევ მთავრობას, რომ უფრო აქტიურად იმოქმედონ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვის კუთხით. აი, რას თქვენ ჩამოთ, ხო, ძალიან დასრულდა. და ბიზნეს გარემოს გაუმჯობესებით, კი, doing business-ი, ანუ ბიზნესის კეთების სიმარტების კუთხით ჩვენ დავწინაურდით წელს, ვიცით, ძალიან კარგი არის და ეს არის კარგი სიმარტივე, კარგი, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ეს არ არის საკმარისი, რადგანაც იმავე ინდექსში არის ძალიან ბევრი ქვეპუნქტი, რომელშიც 70-ე და უფრო მაღალ ადგილებს, უფრო დაბალ ადგილებზე ვართ სხვა ქვეყნებთან შედარებით მსოფლიოში. იგივე სასამართლო სისტემა მოიკოჭლებს ძალიან საქართველოში და ასე შემდეგ. მოკლედ არის ბევრი, ანუ რიგი საკითხები, რომელიც არის მოსაგვარებელი. და ანუ ხელისუფლებისთვის მთავარი ამოცანა არის არამედ არა ლარის ხელოვნური შეჩერება რაღაც ბერკეტებით, ანუ საუბარი იყო ასე ვთქვათ, სესხების გაცემის, ზოგიერთ სესხებზე ან დოლარზე მცირე სესხების გაცემის შეზღუდვაზე და ასე შემდეგ. ანუ ასეთი ხელოვნური ბერკეტი ყოველთვის ამახინჯებს ეკონომიკურ ბაზარს, ეს გამოიწვევს პირიქით ნეგატიურ ზეგავლენას ეკონომიკურ აქტივობაზე. და მათ შორის მოლოდინებსაც ნეგატიურ. და ასევე მოლოდინებსაც პირიქით სპეკულაციებისთვის გაზდის ნიადაგს. ამიტომ თავრობის ძირითადი მიზანი არის მოაგვაროს ეს ორი საკითხი, ზედამხედველობის კომიტეტის გამოცხადება ეროვნული ბანკისგან, რაც დაუშვებელია ჩემი აზრით და გამომართლებელი იყო და ყველა ექსპერტის აზრითაც, ჩემი აზრით, ან
რაც მომისმენი ასე იყო, ანუ გაუმართლებელია და მეორე, აი ახალ ბიუჯეტს ბიუჯეტის გეგმას ველოდებით, სადაც იქნება წარდგენილი ის ფაქტორები, რომლითაც ის დააბალანსებს შემოსავლების ნაკლებობას 2017 წელს. კარგით გავაგრძელებს. ახლა საუბარს სმენელს შევახსენებ, გიორგი მჟავანაძეა დღეს ჩვენი სტუმარი. დილის საუბრებში პირველად ხართ, ამიტომ ვახსენებ, რომ შეება ხმაზე ვერ გიცნოთ ბევრმა. გიორგი მჟავანაძე გახლავთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის საერთაშორისო ეკონომიკური სკოლის კვლევითი ინსტიტუტის მკვლევარი. ვლაპარაკობთ საქართველოს ეკონომიკის მდგომარეობაზე, იმაზე თუ რა არის რეალურად ხელისუფლების ამოცანა და როგორ ფასებს ხელისუფლება გუშინდელი განცხადების საფუძველზე ვლაპარაკობთ ამ თემაზე. მდგომარეობას გამოწვევებს და რაში ხედავს გამოსავალს, რაღაც ზოგადი ასე ვთქვათ გეგმაც ითქვა პრაქტიკულად გუშინ ამ განცხადებით და სამოქმედო გეგმის გამოქვეყნებას კი დაპირდა მოსახლეობას ხელისუფლება. ახლა გავაგრძელებთ საუბარს. 2988327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. თუ კი გაქვთ შეკითხვა ჩვენ სტუმართან 2988327 თქვენ ბრძანეთ ჩამოთვალეთ ის რაზეც რასაც ის რაც ჩამოთვალეთ ყოველთვის იყო ძალაში, მოდით ასე ვიტყვი. და ბოლო ხანს სწორედ აი ლარის კურსის ვარდნასთან ვარდნის ფონზე პირველად არ გაისმა გუშინ, მაგრამ ბოლო პერიოდს გულისხმობ ერთი წლის ფარგლებში ალბათ ეს დედოლარიზაციის საკითხი, რასაც ახლა ნაწილობრივ კი შეეხეთ, რომ ეს ამის ხელოვნურად რაღაც ხელოვნური ხელშეწყობა დედოლარიზაციის, დოლარიზაციის შემცირების ხელოვნურად ხელშეწყობა თავი ლოგიკურად გულისხმობს მეტ რეგულაციას, რაღაც შეზღუდვას და დაიწუნეთ, ასე ვთქვათ, ეს მიდგომა სმენელია ხაზზე, მოდით მასაც მოусმინოთ ჯერ და შემდეგ გავაგრძელოთ. დილამშვიდობის. გამარჯობა. გისმენთ ხალბატონ. ისე მაინც მოუხადონ წინა ეროვნული ბანკის თავმჯდომარეს ბუცხრი კიდეს, რომ ნაციონალების სპიონია ასე ისეო. ეს როგორ შეიძლება, ეს უნიათო მთავრობა არის და იქნება და შეიძლება ლარის კურსით ამდეს 1000 ლარზე უკვე. ხო, ბუცხრი კიდე არისო, მგონი ქადაგიძე იყო, მაგრამ ხო, ეს ალბათ არ ვიცი. მადლობა ზარისთვის, მოსაზრების გამოთქმისთვის. ეს არისო კითხვა. და ვინ როგორ თulis, უნდა მოუხადონ თუ არ მოუხადონ, მაგრამ ჩვენს ეთერში გაქვთ საშუალება თქვათ თქვენი აზრის კითხვების გარდა. მინდა რომ აი ამაზე ბრძანოთ, ხო, გავაგრძელოთ რით. რეალურად რა არის დღეს ხელისუფლების ხელში? და რისი გაკეთება ევალება მას, რისთვის იღებს ის ხელფას და რა შეუძლია მას დღეს? აი რა შესაძლებლობებს ხედავთ? დედოლარიზაციის კუთხით თუ ეს უკვე დაიწუნეთ. კი, ხო, თუმცა კი შეუძლია გააკეთოს, მაგრამ ამით ალბათ გაფუჭდება მხოლოდ, ხო? ერთი ეს თუ კი ბიუჯეტში აი ბრძანებთ რომ ველოდებით, აი როგორ იქნება ეს წარმოჩენილი, ვთქვათ იმ ესტონური მოდელის ეფექტის განეიტრალების, სწორად ვამბობ, განეიტრალების გზა ბიუჯეტში. თუ კი არ იქნება ეს წარმოჩენილი ბიუჯეტში, აი რა მოხდება? ეს არ აქვს დაუშვა დღეს პასუხი და აი დავიწყოთ და როგორც იქნება, იქნება. ანუ ძალიან უარყოფითი არის ჩვენი ქვეყნისთვის უცხოური ინვესტიციების მოზიდვის კუთხით ის, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდი აკეთებს პროგნოზს, რომ ბიუჯეტის დეფიციტი იქნება 6% 2017 წელს. ანუ ეს პროგნოზი გააკეთა იმას დაკნობით, რომ მან იცის, რომ საგადასახადო რეფორმას ჩავატარებთ, მოგების გადასახადის რეფორმას და მას არ აქვს ინფორმაცია იმის შესახებ, თუ როგორ დავაბალანსებთ ბიუჯეტის შემოსავლებს, ხო? შესაბამისად ის აკეთებს პროგნოზს 6%, მაგრამ ჩვენი მთავრობა ამბობს, ანუ მთავრობის მთავრობის პროგნოზის მიხედვით ბიუჯეტის დეფიციტი იქნება 3.2% და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ფარგლებში იქნება, რადგანაც მთავრობის ხელში არის ბიუჯეტის შედგენა და პირველი ინსტანცია ინფორმაცია, რომელსაც ფლობს ბიუჯეტზე ზოგადად როგორც შემოსავლის ხარჯებზე, კი იქნება ბიუჯეტის დეფიციტი უფრო ნაკლები, ვიდრე არის ნავარაუდები ფონდის მიერ. და მინდა აღნიშნო, რომ ეს მოლაპარაკება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, რადგანაც უცხოური ინვესტორებსაც აღარ ექნებათ გაურკვევლობის განცდა და ისინი უფრო ჩემი აზრით უფრო ყურადღებით უსმენენ და უფრო ენდობიან საერთაშორისო სავალუტო ფონდს, ვიდრე ჩვენ მთავრობას. და როდესაც აი ბიუჯეტის დეფიციტი 6% არის ქვეყანაში, გარკვეულ ეკონომიკურ რისკებთან არის დაკავშირებული და შეიძლება ხარ უცხოური ინვესტორი, ფიქრობ, ჩადო თუ ანუ უფრო ფიქრობ, რომ აღარ ჩადო ფული ამ ქვეყანაში, ხო? და კიდე მინდა ვთქვა, რომ აი ამის გამო, ამ ესტონური მოდელის გამო და რომ ჩვენ ვერ
ჯერ ვერ ვარწმუნებ საერთაშორისო საბოლოო ფონდს რომ დავაბალანსებთ შემოსავლების ნაკლებობას და ისევე იმ საზედამხედველო ამბის გამო საქართველოს დააგდა ძალიან ბევრი საბოლოო შემოდინება, რაც გულისხმობს გრანტებს. ანუ უფრო ნაკლები გრანტი იყო გაცემული ჩვენზე და უფრო ნაკლები ანუ დოლარი შემოვიდა ქვეყანაში ამ ორი ფაქტის გამო. უნდა დავასრულოთ დღეს. ამით ძალიან დიდ მადლობას გიხდით. გიორგი მჟავანაძე იყო ჩვენი სტუმარი, აისეთის კვლევით ინსტიტუტის მკვლევარი.